ეს იღბალმოტყნული კაცია, რომელსაც სიკვდილის აღარ ჯერა. ნამდვილი ამბავია ბოსჩხო. ეს აზიზია, კაცი, რომელიც 6-ჯერ გაცოცხლდა. მოკლედ, პირველად ექიმებმა მკვდრად გამოაცხადეს, როცა სამუშაოზე მძიმედ დაშავდა და აზიზმა მორგში გაიღვიზა. შემდეგი შემთხვევა იყო, როცა მალარიით მძიმედ დაავადა. ექიმებმა მკვდარია ბოსჩხო, მაგრამ არაფერიც მან გაიღვიძა. მესამედ და მეოთხედაც გაიღვიძა, ერთხელ გველმა უკბინა და ერთხელაც ავარიაში მოყვა. 3 დღე მორგში გაატარა, როგორც ოფიციალურმა მკვდარმა, მაგრამ მეოთხე დღეს გაიღვიძა ისევ. მერე ისევ რაღაც ყლეობა დაემართა. ექიმებმა მე არ ვიყო ექიმი და ჩემ ოჯახს იმავსქენი, ეს თუ ეხლა მაინც მკვდარი არ იყოსო, მაგრამ აზიზმა მაინც გაიღვიძა. სოფელს უკვე ეშინოდა აზიზის, ამბობდნენ ბოროტი კუტუაო და მის სახლს ცეცხლი მოუკიდეს. ექიმებმა ეს კი ნაღდად მკვდარია ეხლა, მაგრამ ამის უკდავი დედა იმავსქენიო. რა თქმა უნდა გაიღვიძა. თუ არ გჯერა, დაგუგლე. მპუ, კათ.